რეალური ეკონომიკა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, როგორც თქვით, გადაცემის ამ ნაწილში ჩვენთან ერთად იქნებიან ISET-ის დირექტორი თამარ სულუხია და თემურას გოქსაძე, ISET-ის ფინანსების სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ISET-ი ახალ ინგლისურენოვან პროგრამას იწყებს ფინანსების მიმართულებით და პირველ რიგში ამაზეც გვინდა ვისაუბროთ, მაგრამ ზოგადად გვინდა რომ ISET-ის ადგილზეც ვისაუბროთ, რომელიც ამ კვლევითმა ცენტრმა ნამდვილად დაიკავა ქართულ საჯარო სივრცეში და იმ მნიშვნელობაზე, რაც თქვენ გაქვთ ამ მიმართულებით. ქალთუნ თამარ, მოდი თქვენგან დავიწყოთ, რას მოიცავს ვინასწავლის და რა სტანდარტებით მოხდება აი ამ ფინანსების მიმართულებით სწავლება და ზოგადად რატომ გაგიჩნდათ ეს აზრი, რომ ეს იყო ის მიმართულება, სადაც ღირდა ინვესტიცია დროის და ფინანსების მათ შორის და მიმართულებით სვლა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს და როგორც თქვენ უკვე თქვით, ISET-ი იწყებს ფინანსების ახალ სამაგისტრო პროგრამას და გადაწყვეტილება ეფუძნება იმას, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ISET-ს უკვე აქვს ორი წარმატებული ეკონომიკური პროგრამა, სამაგისტრო და საბაკალავრო, რომლებიც ორივეს გააჩნია საერთაშორისო აკრედიტაცია, ინგლისურ ენაზე ისწავლება. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ შემდეგი ნაბიჯი უნდა გადაგვედგა იმ მიმართულებით, რომ ასე ვთქვათ, დაგვეკმაყოფილებია ასევე ფინანსურ სექტორში, როგორც ეკონომიკის ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი კუთხე და მიმართულება ეკონომიკური განვითარების ქვეყნის, უზრუნველყოფა მაღალკვალიფიციური მსოფლიო დონის სამაგისტრო პროგრამის და ჩვენ აი წელს ვიწყებთ სექტემბრიდან ახალ ინგლისურენოვან პროგრამას, რომელიც აგებულია, სტრუქტურირებულია CFA-ის, სერტიფიცირებული ფინანსური ანალიტიკოსის პროგრამის შესატყვისად. ეს არის ოქროს სტანდარტი ფინანსურ სექტორში მთელ მსოფლიოში და CFA-ის სტრუქტურას მიუყვება ჩვენი პროგრამა, რაც გარანტია იქნება გარკვეულწილად ISET-ის ძლიერი აკადემიური საფუძველი და სტანდარტი და CFA-ის პროგრამის სტრუქტურა იქნება გარანტი იმისა, რომ პროგრამა იქნება აუცილებლად წარმატებული და კურსდამთავრებულებს ჩვენი ამბიცია, კურსდამთავრებულები იქნებიან კონკურენტუნარიანი მსოფლიო დონეზე. მოდით რომ მოგვიყვეთ, უშუალოდ რისგან შედგება ეს სამაგისტრო პროგრამა, რა უნდა ისწავლონ აქ, ვინც თქვენთან ისწავლის და მოვა სასწავლებლად და ასევე დასაქმების ბაზარს რო შევეხოთ, რა მიმართულებით და საჩელებ დასაქმნენ კურსდამთავრებულები, ანუ საქართველოს ბაზარზე რომ ისაუბრეთ. ეხ, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მოგესალმებით მივესალმებით მაყურებელს. წინა კითხვას დავამატეთ მცირედად. ეს არ იყო მხოლოდ ჩვენი აზრი, რომ ფინანსების სამაგისტრო პროგრამაზე გაჩნდებოდა მოთხოვნა, არამედ მანამდე ჩავატარეთ მოკვლევა ბაზრის, ვინაიდან ფინანსური ბაზრები, კაპიტალიზმის ბაზარი არამხოლოდ მსოფლიოში, არამედ საქართველოშიც ვითარდება, კი მართალია ჩანასახოვან ეტაპზეა, თუმცა მაინც ამას ემატება საპენსიო რეფორმა საქართველოში, ვითარდება დაზღვევის სექტორი. ჩვენ გავაკეთეთ ბაზრის კვლევა, დამსაქმებლები 58 დამსაქმებელი სხვადასხვა კომპანია, გაუგზავნეთ კითხვარი და მათგან გავიგეთ, ვთქვათ, რამდენად იქნებოდა მოთხოვნა ფინანსების სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებულებზე, საიდანაც წამოვიდა დადებითი შეფასებები, რომ ასეთ სამაგისტრო პროგრამას არსებობა არის აუცილებელი. ამას ემატება ჩვენივე კურსდამთავრებულების გამოკითხვა და მესამე და მეოთხე საბაკალავრო პროგრამის მესამე მეოთხე კურსელების გამოკითხვა, რამაც გაგვიმყარა ჩვენი აზრი, რომ ფინანსების სამაგისტრო პროგრამა იქნებოდა მოთხოვნად. და როგორც ქარბატონმა თამარმა უკვე ახსენა, ორიენტირი ავიღეთ CFA-ის კურიკულუმზე, ვინაიდან არც ერთი უნივერსიტეტი ჩვენს რეგიონში, არათუ საქართველოში, არამედ რეგიონში, არ არის აფილირებული ამ ინსტიტუტთან. დასავლეთ ევროპის ბევრი პროგრამა, ვთქვათ, ოქსფორდის უნივერსიტეტის ერთი პროგრამა, ნიუ-იორკის უნივერსიტეტის ერთი პროგრამა არის აფილირებული ამ ინსტიტუტთან. ინსტიტუტთან აფილაცია ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან სწავლების პერიოდშივე მოემზადებიან სტუდენტები გამოცდის ჩაბარებისთვის და მათ ექნება ჩეღავათი CFA-ის ინსტიტუტისგან, თქვათ, გამოცდაზე გასვლეს. ეს არის სამდონიანი გამოცდა. შესაბამისად, ჩვენი კურიკულუმი 70% აგებული არის
CFA ინსტიტუტის ასე ვთქვათ სასწავლო გეგმაზე, ხოლო დანარჩენი 30% ითვალისწინებს ქართულ რეალობას და მორგებულია ადგილობრივ საჭიროებებზე. უშუალოდ შინაარსობრივ მხარეში შევიდეთ, კურიკულუმი რას მოიცავს? აქ ბევრი საგანი არის, 23 საგანი. მოგეთქვათ, რა არის განსხვავება იმისგან, რაც სხვაგან არის სწავლება, ხო? ხო, სწორედ აი ეს არის განსხვავება, რომ CFA-ის კურიკულუმი ფაქტიურად CFA-ის ინსტიტუტი თავაზობს დაინტერესებულ ინდივიდებს დამოუკიდებელ მომზადებას. ეს არის ინსტიტუტი, რომლის თქვათ დაინტერესების შემთხვევაში დამოუკიდებლად ამუშავებს სტუდენტი იქნება ეს თუ ვინც, ამ წიგნებს ემზადება გამოცდისთვის და შემდეგ გადის გამოცდაზე. ხოლო ჩვენი პროგრამა აქცენტს აკეთებს იგივე კურიკულუმზე, ეხმარება ფაქტიურად სტუდენტებს, რომ მოემზადონ ამ გამოცდისთვის და გავუადვილოთ შემდეგ თქვათ CFA-ის სერტიფიკატის აღება. და ეგ არის განსხვავებული, იმიტომ რომ სხვა უნივერსიტეტებს საქართველოს სხვა პროგრამებს მსგავსი მახასიათებელი, მსგავსი სპეციფიკა არ გააჩნია. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა CFA ინსტიტუტთან აფილიაციაზე, ქონდა პირველადი კომუნიკაცია და მათგანაც წამოვიდა დაინტერესება და უმოკლესვადებში უკვე ISET-ის ფინანსების სამაგისტრო პროგრამას ეს აფილიაცია ექნება. შეიძლება დავამატოთ, აი თქვენ კარგი შეკითხვა დასვით, რითი განსხვავდება ეს პროგრამა სხვებისაგან და უბრალოდ რამოდენიმე მის მნიშვნელოვან მახასიათებელს გაუსვამ ხაზს. ერთი ის, რომ ეს ინგლისურენოვანი პროგრამაა, მეორე ის, რაც ჩვენ მე და თემო ორივე ვისაუბრეთ CFA-სთან მომავალ აფილირებაზე და ამ პროგრამის, ასე ვთქვათ, ანალოგზე CFA-ის პროგრამასთან. საქართველოში არც ერთი პროგრამა არ არის აფილირებული CFA ინსტიტუტთან და თემამ რამდენიმე უნივერსიტეტი თქვა, მაგალითად ამერიკის წამყვანი უნივერსიტეტები, ვთქვათ კორნელი, ჯონს ჰოპკინსი, საფრანგეთში ინსიადი, ბრიტანეთში კინგს კოლეჯი და სხვები, ასობით პროგრამა არის აფილირებული CFA ინსტიტუტთან და საქართველოში ალბათ და აუცილებლად ჩვენ ვიქნებით პირველი, იმიტომ რომ ამ პროგრამის დაფუძნება სწორედ უკვე ამ მიზნით მოხდა და შესაბამისად სტრუქტურა გავითვალისწინეთ. ასევე პროგრამაზე ჩვენ გვეყოლება პროგრამის სწავლებაში ჩართული იქნებიან როგორც ადგილობრივი, ასე ვთქვათ, გამოცდილი მაღალი დონის პროფესიონალები, ძირითადად საზღვარგარეთ სადოქტორო ხარისხის მოპოვებულები საზღვარგარეთ, ასევე უცხოელი პერსონალი. ეს უზრუნველყოფს იმას და ყავს ასევე მრჩეველები ძალიან მაღალი დონის, მათ შორის გერმანიიდან, რომლებიც უშუალოდ პროგრამის ოფიციალური მრჩეველები არიან, ასევე ამერიკიდან, რომლებიც ჩართულები არიან პირდაპირ ამ პროგრამის უზრუნველყოფაში. და ბიშტვის იქნება ხელმისაწვდომი ეს პროგრამა, ისეც რომ გითხრათ, თუ გაქვთ დაწესებული რაღაც სტიპენდიები ან რამდენად არსებობს ადგილობრივ და საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებში, ასე რომ ვთქვათ, თანამშრომლობის გამოცდილება, ანუ თქვენ გაქვთ თანამშრომლობის გამოცდილება, რამდენად შეეძლებათ ამ კურსუნეტებს, რომ აი ეს ამ თანამშრომლობით ის გიყო, ხო, დონორ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთან ეს მიმართულებას პრაქტიკის მიმართულებით. იცით, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ პროგრამას აი ახლა ვიწყებთ, სექტემბერში უკვე სექტემბრის შედგება პირველი ჯგუფი და დაიწყებს, ასე ვთქვათ, პირველი კურსის გავლას. შესაბამისად ჩვენ ჯერჯერობით ესეთი გამოცდილება ან მითითება, რომ გაგიზიაროთ, არ გვაქვს. თუმცა ეს პროგრამა აუცილებლად გახდება საქართველოში წამყვანი კერძო სახელმწიფო და სხვა სტრუქტურების, ფინანსური და ეკონომიკური სტრუქტურების ინტერესის საგანი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, მაგალითად წამყვანი კომერციული ბანკები და სხვები დააფინანსებენ თავის თანამშრომლებს, რათა მათ მიიღონ განათლება. ყოველ შემთხვეში ხელს შეუწყობენ იმას, რომ მათმა თანამშრომლებმა გაიარონ სწორედ ეს უმნიშვნელოვანესი პროფესიონალური გამოცდილება და პროგრამა. ეს კითხვა მექნება ორივესთან, ქაბუტონ, თამარ, თქვენ დავიწყოთ. აი ფინანსურ სექტორზე როცა საუბრობთ, აი თქვენ დაკურვებით, თქვენ აკვირდებით, იკვლევთ ამ სფეროს, ხო? და ახლო გამადიდებელი შუშიდან უყურებთ ყველაფერ იმას, რაც ხდება ქართული ბიზნესში და ეკონომიკაში მათ შორის. რა ტენდენციებია დღეს ქართულ ფინანსურ სექტორში, რა გამოწვევებია და რამდენად პასუხობს არსებული ფინანსური, ესე ვთქვათ, ინსტიტუტების საფინანსო სექტორი იმ გამოწვევებს, რასაც ასეთი ცვალებადი სოფლიო სთავაზობს საქართველოს? და იმ რეალობას რაც გვიწევს ცხოვრება.
მოდი ძალიან მოკლედ გეტყვით და მე თემას გადავცემ. დღეს ჩვენ გლობალურ სამყაროში ვცხოვრობთ. ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ რაღაცნაირად მოვხაზოთ მხოლოდ ასე ვთქვა საქართველოს ტერიტორია ამ დარგისთვის. მე უკვე ვახსენე ჩვენი ამბიცია ასევე ეკონომიკის პროგრამებზეც და ამ ფინანსების სამაგისტრო პროგრამაზე არის ის, რომ ჩვენ პროფესიონალებს ვზრდით და ვამზადებთ გლობალური ბაზრების, იმიტომ რომ საქართველო და მის ფინანსური სექტორი აუცილებლად ჩაერთვება და ასე ვთქვათ, ეს არის ერთადერთი გზა გლობალურ ეკონომიკაში და ფინანსურ სექტორში. მაგრამ ნამდვილად დამეთანხმებით, რომ ვითარდება თემამ უკვე ახსენა სადაზღვეო სექტორი, საპენსიო რეფორმა იყო, იზრდებიან ჩვენი ბანკები, ისინი ასე ვთქვათ, გადიან სხვა ბაზრებზე, ხსნიან ფილიალებს რეგიონში და მის ფარგლებს გარეთ. ამიტომ ნამდვილად ჭირდება დღეს ქვეყანას საერთაშორისო დონეზე, საერთაშორისო კვალიფიკაციის პერსონალები. აქ ფაქტიურად ქათამი და კვერცხის ის არის, ხომ? ანუ ჯერ სექტორი უნდა განვითარდეს და მერე მაღალი დონის პროფესიონალები შევქმნათ და დაგვჭირდება, თუ პირიქით ეს პარალელური პროცესია და მე ვიტყოდი, რომ გვიანი არ არის ალბათ, ძალიან დროულია, მაგრამ დროზე გვჭირდება უმაღლესი ხარისხის პროფესიონალები ამ დარგში და ყველა სხვა დარგებში. და ხა თქვენ დაკვირვება როგორია ქართულ ფინანსურ სექტორთან დაკავშირებით? ძალიან სწრაფად პასუხობთ რაღაცას, აი ეს განსხვავება. მე დაკვირვება მე მოგახსენებთ როგორც ლექტორის, რომელიც ბოლო რამდენიმე წელიწადია უკვე ISET-ში ვასწავლი. როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო პროგრამაზე და ორივე პროგრამაზე სტუდენტებისგან გაჩნდა მოთხოვნა, რომ მეტი ფინანსების მიმართულებით მეტი კურსი ყოფილიყო. მაგალითად, სამაგისტროზე ჩვენ ქონდა მხოლოდ ერთი ფინანსების კურსი, შესავალი ფინანსებში, შემდეგ დაემატა მეორე ფინანსური მონაცემების ანალიზი, ბიზნეს მონაცემების ანალიზი, თუმცა მან შეზღუდული რაოდენობით იყო, იმიტომ რომ დრო არ იძლევა მის საშუალებას, მაშინ უნდა მოხდეს ეკონომიკური საგნების კურსების შეკვეცა და ფინანსური კურსების დამატება. და სწორედ აი ეს იყო სიგნალი ჩვენთვის, რომ ბაზარი იცვლება. ხა მე თვითონ აი ისეთის სამაგისტრო პროგრამის, ეკონომიკის სამაგისტრო პროგრამის კურსს დამთავრებული ვარ 2011 წელს. დავასრულე, მაშინ სხვა მოცემულობა იყო, არ იყო ამხელა მოთხოვნა, თქვათ, დამატებით უნარ-ჩვევებზე ფინანსების მიმართულებით. თუმცა ეს მოთხოვნა გააჩინა ბაზარმა, დამსაქმებლებმა, თვითონ ადგილზე დამსაქმებლები ითხოვენ სხვა უნარ-ჩვევებს, რასაც თქვათ, არსებული პროგრამები ვერ აძლევდა და ამან გააჩინა ფაქტიურად ეს სივრცე და შესაძლებლობა, რომ ჩვენ გაგვეხსნა დამატებითი პროგრამა ამჯერად ფინანსებში. ახლა აქ თემურას მახსენა, რომ 2011 წელს კურსი დამთავრებული ვარ. უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ ისეც არსებობის ხანგრძლივი ისტორია აქვს და მნიშვნელოვანი კვალი დააჩნია მთელ სფეროს, იმიტომ რომ ისეთის კურსი დამთავრებულებს ბევრ გამნახავთ, ისეთის კვლევებს ყველგან შეხვდებით. ქავთო თამარმ, აი ისეთ თუ გადავხედავთ იმ წლებს, რაც გამოიარა ამ კვლევითმა ორგანიზაციამ, თქვენ როგორ ხედავთ ამ ორგანიზაციის როლს ქართულ საჯარო სივრცეში უკვე, ხო, ქართულ განათლების სისტემაში? ეს რაღაც თითქოს ეს განათლების სისტემის ნაწილია, მაგრამ ამავდროულად ძალიან დიდ როლს თამაშობს ბიზნესის და ეკონომიკის მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ISET-ი ფაქტიურად არის, ასე ვთქვათ, ამ სახელის ქვეშ შეიძლება ითქვას ორი ორგანიზაცია და ორი მიმართულება. ერთი არის სკოლა, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, რომელიც თესეუს სივრცეში და ბაზაზე არსებობს და მისი ნაწილია, სარგებლობთ გარკვეული და მნიშვნელოვანი დამოუკიდებლობით გამომდინარე იქიდან, რომ ეს სკოლა ISET-ი შეიქმნა 2005 წელს. ეს იყო მაშინ საქართველოს თხოვნით, საქართველოს პარტნიორების მიმართ, დონორების მიმართ და დონორებმა და პარტნიორებმა მართლაც მთელი რესურსები შეკრიბეს და დააფუძნეს ISET-ი იმისათვის, რომ საქართველოში და რეგიონში ყოფილიყო მსოფლიო დონის ეკონომიკის სკოლა. აი ეს იყო მისია. ანუ ISET-ი თავიდანვე მრავალი წლის წინ აი ამ მისით დაფუძნდა და ამიტომ ჩვენთვის ყოველთვის სწორება საერთაშორისო ხარისხზე, საერთაშორისო სტანდარტზე, საერთაშორისო ბაზრებზე და თვითონ სათავშიც ეს, ასე ვთქვათ, სიტყვა საერთაშორისო ნამდვილად წარმოადგენს ამოსავალ წერტილს ჩვენი ხარისხის განსაზღვრის თუ გეგმების დასახვის. და როდესაც თქვენ მკითხეთ, მე
ჩავთვალე აუცილებლად უნდა მოგახსენოთ გარკვეული ციფრები, რომ აი მაგალითად თქვენ ახსენეთ ISET-ის კურს დამთავრებულები, რომელიც ნამდვილად არაჩვეულებრივი სერიოზული პროფესიონალი ეკონომისტების ძალიან ძლავრი კოჰორტა დღეს, რომლებიც მოღვაწეობენ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. მაგალითად 54 ISET-ის კურს დამთავრებული იქნა მიღებული წლების მანძილზე მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების მიერ სადოქტორო პროგრამზე სრული დაფინანსებით ამერიკაში და ევროპაში. თემო არის ერთ-ერთი მაგალითი, ბრიტანეთში აქვს თავის PhD სადოქტორო ხარისხი ეკონომიკაში მოპოვებული. 54 ძალიან მაღალი ციფრია. ჩვენ ასევე ISET-ის კურსდამთავრებულებს ვხედავთ ქვეყნის წამყვან ეკონომიკურ ინსტიტუციებში, მაგალითად ეროვნული ბანკი, რომლის როლი ქვეყნის მაკროეკონომიკურ ფისკალურ სტაბილურობაში ნამდვილად უდიდესია. 40-ზე მეტი, თუ არ ვცდები, 42 კურსდამთავრებული ISET-ის არის, მუშაობს ეროვნულ ბანკში, ასევე საქსტატში და ბევრ სხვა სახელმწიფო უწყებაში. ასევე ქვეყნის წამყვან კომერციულ ბანკებში და სხვა კერძო სექტორის ორგანიზაციებში ვხედავთ ათეულობით დასაქმებულ ISET-ის კურსდამთავრებულს. და მეცაც გეტყვით, ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა ის, რომ კვირა არ გავა, რომ ჩვენ დამსაქმებლები არ გვიკავშირდებოდნენ და ხაზგასმით არ გვეუბნებოდნენ, რომ მათ აქვთ ვაკანსია და კონკრეტულად ISET-ის კურსდამთავრებული თუ დამამთავრებული კურსის სტუდენტი უკვე, ასე ვთქვათ, ინტერნშიპზე, პრაქტიკაზე უნდა თაყვანა ან კურსდამთავრებულის. ეს ხაზს სვამს იმ კვალიფიკაციას და იმ სტანდარტს, აკადემიურ სტანდარტს. ხოლო ISET-ის მეორე მხარე, ეს არის კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც ISET-ის ბაზაზე არსებობს. ის არის არასამთავრობო არამომგებიანი კვლევითი ინსტიტუტი, სინქტენკი, დამოუკიდებელი სინქტენკი, და ის აწარმოებს ძალიან ბევრ კვლევებს, ანალიტიკას ქვეყნის ეკონომიკური განვითარების უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ გვითხრათ სწავლობდით ISET-ში, შემდგომ ისწავლეთ უცხოეთში, დაბრუნდით საქართველოში, დაუბრუნდით ISET-ს და აგრძელებთ სხვა ადამიანებისთვის ცოდნის გადაცემას. აი ამ პერიოდში რა შეიცვალა მათ შორის თქვენი დაკვირვებით? რამდენად შეიცვალა აღქმა მიმართულების მნიშვნელობაზე? რამდენად სხვანაირი დაინტერესების სტუდენტები მოდიან თქვენთან და მათ შორის რა იცვლება მათ დამოკიდებულებაში მათი მომავალი პროფესიის მიმართ? კი ბატონო, მოგახსენებთ, 10 წლის წინ დაახლოებით უფრო მოთხოვნად იყო თეორიული ცოდნის გაღრმავება, იმიტომ რომ მე ISET-ში სანამ ჩავაბარებდი, მანამდე ბაკალავრიატი TSU-ში გავაკეთე და მქონდა თეორიული ცოდნის გაღრმავების მიმართულებით, თქვათ, მოთხოვნილება, რომ ამ მიმართულებით მეტად განვითარებულიყავ და შემდეგ მონაცემებზე მემუშავა. როცა დაუბრუნდი, თქვათ, დოქტორანტურის დასრულების შემდეგ, გაჩნდა მოთხოვნილება პირიქით მონაცემების ანალიზის მიმართულებით, რაც შეიძლება ნაკლები თეორია და ამ თეორიის საფუძველზე შემდეგ მეტი პრაქტიკა და მონაცემების ანალიზი. აი, დიდი big data ანალიზის, რასაც ქვია, ხო, ამაზე ძალიან გაჩნდა მოთხოვნა. შედარებით ნაკლები თეორია, მეტი პრაქტიკა, როცა იყო, თქვათ, მანამდე უფრო მეტი თეორია და შედარებით ნაკლები პრაქტიკა, რადგან 10-15 წლის წინ, თქვათ, ის თეორიული ვაკუუმი არსებობდა, რომელიც ფიქრობ ნაწილობრივ შეივსო და ახლა უკვე პრაქტიკულ მონაცემებზე მუშაობით უნდა გამყარდეს ეს თეორიული ცოდნა. ხელოვნური ინტელექტი რა სწორი სხვა შორის ამიმართულებით და ამ ტიპის ტექნოლოგიებით. ჩვენ ყველა განაცემაში ამ თემაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ყველა სფეროში რაღაცას სვლის, ყველა პროფესიას უცვლის დღის წესრიგს რაღაცნაირად და ამ მიმართულებითაც თქვენ big data-ს დამუშავება ახსენეთ, ხო, ეს ხდება ერთ-ერთი საფუძველი მომავლის პროფესიების. აი თქვენ მიმართულებით რამდენად იცვლება და რამდენად ამარტივებს ან ართულებს ცხოვრებას ასეთ ტექნოლოგიების განვითარება? ხელოვნური ინტელექტის გამოჩენა ამარტივებს და ართულებს კიდეც ახლა ISET-ისთვის, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამარტივებს თქვათ იგივე რედაქტირების საკითხს, რომ ტექსტს დაწერდა, ვთქვათ, ChatGPT უკვე და რედაქტირებს, მაგრამ მეორე მხრივ რთული ხდება მონიტორინგი, თუ კი სტუდენტს აძლევ დავალებას, ვთქვათ, სახლში დასაწერს, მან რა დოზით გამოიყენა ChatGPT, იმიტომ რომ ჩდება ხოლმე ეჭვი და შემდეგ უკვე საკმაოდ რთული არის, ვთქვათ, დაადგინო ეს ChatGPT-ის მიერ დაწერილია სრულად ტექსტი. რაც უფრო განვითარდება, უფრო რთული გახდება. უფრო რთული გახდება, თუ რედაქტირებულია, თუმცა ამ გამოწვევას ვიღებ, ხელოვნებაში შესაბამისი ცვლილებები გვაქვს, ვთქვათ, მონიტორინგის ასახული, ჩვენ
არ უკრძალავთ სრულად თქვა სტუდენტის მიერ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას, ვაძლევთ ნებას, რომ ხელოვნური ინტელექტი გამოიყენოს ლიტერატურის მოძიებაში რედაქტირებისთვის, მაგრამ სრულად ტექსტი არ უნდა იყოს თქვა დაწერილი ChatGPT-ის მიერ. ალბათ ISET-ის პოზიცია და მდგომარეობა არ განსხვავდება, ასე ვთქვათ, სხვა ინსტიტუციების სიტუაციისგან და დღეს ხელოვნური ინტელექტი ერთის მხრივ გთავაზობს რისკებს, ნამდვილად სხვადასხვა რისკებს, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ცნობილი ინფორმაცია, დეზინფორმაცია და ასე შემდეგ მისი ასე ვთქვათ ბოროტად გამოყენება, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ბევრი სიკეთეები და ჩვენ როგორც აკადემიური ინსტიტუტი, ისევე როგორც კვლევითი ინსტიტუტი, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ინტეგრირება სასწავლო პროცესში, ინტეგრირება ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და მაქსიმალურად მივიღოთ, ასე ვთქვათ, ის სიკეთე, რომლის მოტანაც მას ნამდვილად შეუძლია და ხსნის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ პერსპექტივას და შესაძლებლობებს. ამიტომ ჩვენ როგორც თემომ თავიდანვე თქვა, ეს გარკვეულწილად გამოწვევა, მეორე მხრივ შესაძლებლობა და ვუდგებით ორივეს, ასე ვთქვათ, ჯამრთელად და დროულად ვცდილობთ ორივე მიმართულებით რეაგირებას. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებები ISET-ს, ბევრი ISET-ი თესეუს და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებული პროგრამა არის და პროექტი არის ზოგადად საქართველოსთვისაც და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვისაც, ამიტომ წარმატებები თქვენს. ამით დღევანდელი ღია ეკონომიკა დასრულებული, დასრულებული ასევე ჩვენი წლევანდელი სატელევიზიო სეზონი და ჩვენ დაგიბრუნდებით უკვე სექტემბერში, ამიტომ დასვენებას, კარგ დასვენებას გისურვებთ თითოეულ თქვენგანს და საკუთარ თავსაც. კარგად ცხოვრობთ. Thank you.